საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო დაღუპული სამი ქართველი სამხედროს ოჯახ სამძიმარს უცხადებს. შეერთებული შტატების საელჩოს თითოეული თანამშრომელი უერთდება ქართველი ხალხის მწუხარებას სამი მამაცი ქართველი სამხედრო მოსამსახურის. ვლადიმერ ხვედელიძის, სოლომონ წიკლაურისა და არჩილ ჩოხელის გარდაცვალების გამო. მათ ლოპოტას ხეობაში სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება შესწირეს. თავი შეერთებული შტატების საელჩოს სახელი თანამშრომელს უცხადებ ჯარისკაცების ოჯახებსა და მეგობრებს, ასევე მათ თანამებრძოლებს, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად იცავენ მშვიდობას საქართველოსა და მთელ მსოფლიოში. ნათქვამია ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებლის ბრიჯიტ ბრენსტის განცხადებაში.